მსოფლიოში 2668 მილიარდერია. ასეთია გასული წლის მარტში განახლებული მონაცემები მსოფლიოს წამყვანი ბიზნეს გამოცემა Forbes-ისგან. Მილიარდერთა რეიტინგი მსოფლიოს მასშტაბით მუდმივად ცვლადია. Დიდრების განკარგვადი ქონების შეფასების ცვლილება საკმაოდ ხშირია, თუმცა არც ის არის იშვიათი, როცა მილიარდერთა რეიტინგიდან ადამიანები ქონების დაკარგვის გამო სულაც არ ქრებიან. Გასულ წელს მილიარდერების სიას გარდაცვალების გამო 26 მილიარდერი გამოაკლდა. მათი თითქმის ნახევარი ამერიკის მოქალაქე გახლდათ. Ეს სიუჟეტიც სწორედ 2022 წელს გარდაცვლილ მილიარდერებს შეეხება. კლემენტ ფაიატი, 1.1 მილიარდი დოლარი. Საფრანგეთი. Მან თავის სამშენებლო ფირმა Fayad Group-ი 1957 წელს დააფუძნა. Მისი გარდაცვალებისას კი კომპანიაში 170 ქვეყნიდან 21000-ზე მეტი ადამიანი იყო დასაქმებული. Lili Safra, 1.3 მილიარდი დოლარი, Monaco. Lili Edmond J. Safra Foundation-ის თავმჯდომარე თავის ქმრის გარდაცვალებამდე იყო. 1999 წლიდან კი თავად გაუძღვა მეუღლის დაწყებულ საქმიანობას. Robert Tolley, 1.3 მილიარდი დოლარი. ამერიკის შეერთებული შტატები. Რობერტი თავის ძმასთან ერთად სახლების სამშენებლო კომპანია Toll Brothers-ის დამფუძნებელი იყო. ორგანიზაცია ცნობილი იყო ქალაქ გარე ტერიტორიაზე დიდი სასახლეების აშენებით. Vito Rodriguez Rodriguez-ი, 1.3 მილიარდი დოლარი. Peru. Vito სამთო ფირმებზე მომუშავე სატრანსპორტო კომპანია Jose Rodriguez Banda SA-ის დამფუძნებელი გახლდათ. ძმებმა Rodriguez-ებმა ბიზნესი 1967 წელს დაიწყეს. Michael Prisi, 1.3 მილიარდი დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. Მან თავისი კარიერა ფინანსებში 1975 წელს დაიწყო, როგორც Haine Securities-ის ასისტენტი და კომპანია შეიძინა მას შემდეგ, რაც მისი დამაარსებელი 1988 წელს გარდაიცვალა. დანარჩენი კი, როგორც იტყვიან, ისტორიაა. Faiz Sarofimi, 1.5 მილიარდი ამერიკული დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. Man 1958 წელს სულ რაღაც 100000 დოლარით საფინანსო მართვის ფირმა Faiz Sarofim & Co დაარსა. 1969 წლისთვის კი ფლობდა 1.2 მილიარდ დოლარს და ყავდა 400-ზე მეტი კლიენტი. Donald Fossey, 1.7 მილიარდი დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. დონალდი ავტოსაფინანსო კომპანია Credit Acceptance 1972 წლიდან 3 დეკადის განმავლობაში მართავდა. ორგანიზაცია ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც მანქანით მოვაჭრეებს სარფიანი გარიგებების დადებაში ეხმარებოდა. Jose Luis Cutrale, 1.9 მილიარდი დოლარი, ბრაზილია. Ფორტოხლის მეფის სახელი ცნობილმა მილიარდერმა მამასთან ერთად ფორტოხლის მწარმოებელი და ექსპორტიორი კომპანია Suco Citrico Cutrale დააარსა. 2015 წელს თანამემამულე ბრაზილიელ მილიარდერ ჯოზეფ სუფრასთან ერთად კუტრალემ 1.3 მილიარდ დოლარად ბანანის მწარმოებელი Chiquita Brands International შეიძინა. Pong Yun Vani, 2.3 მილიარდი დოლარი, ჰონკონგი. ჰონგი ჰონკონგის ერთ-ერთი უდიდესი კერძო უძრავი ქონების საინვესტიციო კომპანია, Hipshing Hong Group-ის თავმჯდომარე იყო. 2021 წლის მაჩვენებლით ის 2021 წელს ჰონკონგში სიმდიდრით 36 ადამიანი გახლდათ. ჯონ არილაგა, 2.6 მილიარდი ამერიკული დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. სილიკონის ველის უძრავი ქონების დეველოპერი, რომელმაც 1960-იან წლებში ბიზნეს პარტნიორ რიჩარდ პერისთან ერთად სასოფლო-სამეურნეო მიწა შეიძინა, Google და Intuit-ი არილაგას ფირმა ფირილი არილაგას მოიჯარეებს შორის იყვნენ. Heidi Horten-ი, 2.9 მილიარდი დოლარი, ავსტრია. ჰორტენმა მემკვიდრეობით მიიღო 1 მილიარდი დოლარის ქონება ქმრისგან, Helmut Hortenisgan, რომელმაც 1926 წელს გერმანული მაღაზია Horten AG დააარსა. იგი ცნობილი იყო თავისი გამორჩეული და ღირებული ხელოვნების კოლექციით და გახდა სენსაცია ხელოვნების სამყაროში 1996 წელს, როდესაც სოტბის ერთ აუქციონზე 22 მილიონი დოლარი დახარჯა. David Gottesman-ი, 2.9 მილიარდი დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. საინვესტიციო ფირმა First Manhattan Co.-ს დამფუძნებელი. მისი სიმდიდრის დიდი ნაწილი მისი დიდი ხნის მეგობრის, Warren Buffett-ის, Berkshire Hathaway-ის აქციებიდან მოვიდა. Buffett-მა და Gottesman-მა ერთმანეთი 1960-იანი წლების დასაწყისში გაიცნეს Wall Street-ზე საერთო მეგობრების მეშვეობით. Rudy Ma, 3.3 მილიარდი დოლარი, ტაივანი. მამ 1986 წელს ამოწყებული ბიზნესის შესყიდვების გზით გააფართოვა და ამგვარად 2007 წელს Yuanta Financial Holdings-ი შექმნა. პიერ ბელონი, 4.2 მილიარდი დოლარი, საფრანგეთი. სარესტორნო მომსახურების კომპანია Sodexo დღემდე 100 მილიონზე მეტ ადამიანს ეხმარება ყოველდღიურად. მისი დამაარსებელი ბელონი ავტორია ციგნებისა I've had a lot of fun, The Sodexo Story, that to serve and to grow.
Robert Brockman, 4.7 მილიარდი დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. Brockman-მა თავისი ქონება დააგროვა როგორც პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინერმა. Იგი მსახურობდა Reynolds & Reynolds-ის თავმჯდომარისა და აღმასრულებელ დირექტორად, რომელიც ყიდის პროგრამულ სერვისებს ავტომობილების დილერებისთვის. Julian Robertson-ი, 4.8 მილიარდი, ამერიკის შეერთებული შტატები. Ერთ-ერთი პირველი hedge fund-ის Tiger Management-ის დამაარსებელი. Მან 20-წლიანი მუშაობის შემდეგ აღნიშნული ფირმა დახურა და ფული სხვადასხვა მცირე hedge fund-ებში ჩადო, როგორიცაა მაგალითად Tiger Global-ი. Rakesh Jhunjhunwala, 5.8 მილიარდი დოლარი, ინდოეთი. ინდოეთის Warren Buffett-მა აქციებით ვაჭრობა ჯერ კიდევ კოლეჯის პერიოდში დაიწყო. Rakesh-ის უდიდესი ქონება მისი გარდაცვალების დროს იყო საათებისა და სამკაულების მწარმოებელი კომპანია Titan-ი. Გარდა ამისა, მისი პორტფელი ასევე მოიცავდა დიდი ხნის ინვესტიციებს Tata Motors-ში. Rahul Bajaj-ი, 8.2 მილიარდი დოლარი, ინდოეთი. ინდოეთის კონგლომერატის Bajaj Group-ის თავმჯდომარე, რომელიც ფინანსური მომსახურების გარდა ელექტროტექნიკასაც აწარმოებდა. Bajaj-ი ინდოეთის პარლამენტის ზედა პალატის წევრი იყო და ერთ-ერთი უმაღლესი სამოქალაქო ჯილდო Padma Bhushan-ის მფლობელი იყო. Alberto Bailleres-ი, 8.6 მილიარდი ამერიკული დოლარი, მექსიკა. Bailleres-მა თავისი ქონება გაამდიდრა თავისი ოჯახის სამთო იმპერიის გაფართოვებით, რომელიც მამამისმა რაულმა 1930-იან წლებში დაიწყო. თავისი ცხოვრების განმავლობაში მან ინდუსტრიას პენოლესის, მექსიკის მეორე უმსხვილესი სამთო კომპანიის ხელმძღვანელობა, მაღაზიათა ქსელი პალაციო დელ იეროსა და სადაზღვეო კომპანია გრუპო ნაციონალ პროვინციალის მმართველობად მოასწრო. Bailleres-მა თავისი ქონება გაამდიდრა თავისი ოჯახის სამთო იმპერიის გაფართოვებით, რომელიც მამამისმა რაულმა 1930-იან წლებში დაიწყო. თავისი ცხოვრების განმავლობაში ის ინდუსტრიას პანოლესის, მექსიკის მეორე უმსხვილესი სამთო კომპანიის ხელმძღვანელი იყო, მაღაზიათა ქსელ პალაციო დელ იეროსა და სადაზღვეო კომპანია გრუპო ნაციონალ პროვინციალის მმართველობა მოასწრო. Herbert Kohler Jr., 8.8 მილიარდი დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. Kohler-ის ბაბუამ დააარსა კომპანია 1873 წელს, რათა ეწარმოებინა სანტექნიკის მოწყობილობები და ფერმის იარაღები. 2021 წელს კომპანიამ გამოიმუშავა 7 მილიარდ დოლარზე მეტი შემოსავალი, გაყიდა ავეჯი, ფილები, ძრავები, გენერატორები და ონკანები, რომელთაც ის ყველაზე ცნობილია. Edward Johnson მესამე, 10.1 მილიარდი დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. Johnson-ი ხელმძღვანელობდა ურთიერთდახმარების ფონდის ფირმა Fidelity-ს, როგორც აღმასრულებელი დირექტორი, თითქმის 4 ათწლეულის განმავლობაში. ის აკონტროლებდა მართული აქტივების ზრდას 1970-იანი წლების დასაწყისში, 3.9 მილიარდი დოლარიდან მის გადადგომამდე, 2014 წელს, 1.7 ტრილიონ დოლარამდე. Kim Young-ju, 10.9 მილიარდი დოლარი, სამხრეთ კორეა. სიაში ყველაზე ახალგაზრდა გარდაცვლილი 94 წლის ასაკში იყო ონლაინ თამაშების კომპანია Nexon-ის დამფუძნებელი და ჰოლდინგური კომპანია NXC-ის თავმჯდომარე. მან მილიარდერის სტატუსი 2011 წელს მოიპოვა და 2021 წელს სამხრეთ კორეის მესამე ყველაზე მდიდარი ადამიანი გახდა. პალონჯი მისტრი, 15 მილიარდი დოლარი, ინდოეთი. ის შეუერთდა თავისი ოჯახის სამშენებლო კომპანიას 18 წლის ასაკში 1947 წელს და 1975 წელს მამის გარდაცვალების შემდეგ ბიზნეს გაუძღვა. პალონჯის ხელმძღვანელობით მისი კომპანია გაფართოვდა აფრიკის ტერიტორიაზე. თავისი ცხოვრების განმავლობაში ფლობდა შაფურჯი პალონჯი გრუპს და იყო ინდოეთის უმსხვილესი კერძო კონგლომერატის Tata Group-ის მთავარი აქციონერი. დიტრიხ მატეშიცი, 20.2 მილიარდი ამერიკული დოლარი, ავსტრია. მატეშიცმა 1987 წელს დააარსა Red Bull-ი, რამაც რევოლუცია მოახდინა ენერგეტიკული სასმელების ბაზარზე დასავლურ სამყაროში. ენერგეტიკული სასმელები პირველად აზიაში მოგზაურობისას 1980 წელს აღმოაჩინა. 2021 წელს Red Bull-ს ჰქონდა 8 მილიარდი დოლარი შემოსავალი და გაყიდა 9.8 მილიარდი ქილა. დიტრიხი კი სიკვდილის დროს 71 უმდიდრესი ადამიანი იყო მსოფლიოში. Leonardo Del Vecchio, 24.8 მილიარდი დოლარი, მექსიკა. 25 წლის ასაკში მან გახსნა სათვალეების სახელოსნო მცირე მიწის ნაკვეთზე, რომელიც მთავრობამ შესთავაზა. ეს ბრენდი დღევანდელი ინდუსტრიის ლიდერი ლუქსოტიკა იყო, რომელიც მოიცავს საცალო ვაჭრობის ქსელ ჰაცა და ისეთ ბრენდს, როგორიც არეიბანი. ცნობისთვის მოცემულ სიაში შარშან გარდაცვლილი მილიარდერებიდან მხოლოდ ორის, Red Bull-ის დამფუძნებელი დიტრიხ მატეშიცისა და სათვალეების იმპერიის მფლობელი იტალიელი Leonardo Del Vecchio-ს ქონება აღემატებოდა 20 მილიარდ ამერიკულ დოლარს.